რაზე შეთანხმდა მართველი გუნდი და ოპოზიცია ევროპული საბჭოს პრეზიდენტი შუამავლობით გუშინ გამართულ შეხვედრაზე. ქართული ოცნების წევრები დღეს დილიდან პრემიერ-მინისტრის რიტორიკას იმეორებენ და აცხადებენ, რომ გუშინდელ შეხვედრაზე არც ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებზე და არც პოლიტპატიმრების გათავისუფლების საკითხზე არ შეთანხმებულან და შეთანხმება მხოლოდ დიალოგის განახლებას ეხებოდა. მართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომ პოლიტიკური კრიზისის დაძლევის ექვსპუნქტიანი გეგმა, რომელზეც გუშინ ისაუბრეს, არ წარმოადგენს მოწერილ დოკუმენტს და ის მხოლოდ ოპოზიციის მოთხოვნების ჩამონათვალია, რომელიც მოლაპარაკების მაგიდაზე აქამდე ციდო. შეხვედრიდან გამოსულმა ჩვენმა ოპონენტებმა სადეს სპეკულირება და საზოგადოების დარწმუნება იმაში, რომ თითქოს იქ რაღაც ვადამდელ და რიგარეში არჩევნებზე იყო საუბარი, პირიქით ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი არ არის, არის მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ისინი ჩაერთვებიან კომისიის მუშაობაში და 1%-იან გადახრას მაინც იპოვნიან ქართული ოცნების სასარგებლოდ. მხოლოდ ამ შემთხვევაში და ამ პირობით შეიძლება იყოს რაიმე სახის ვადამდელან რიგარეში არჩევნებზე საუბარი. არანაირი ხელმოწერილი დოკუმენტი და შეთანხმების მსგავსი არ ყოფილა. შეთანხმება შედგა ერთადერთ საკითხზე, რომ განახლდეს მოლაპარაკებები და რაც შეიძლება მოკლე დროში ეს მოლაპარაკებები დასრულდეს პოზიტიური შედეგით. ეს საკითხები, რომლებზეც მიდის საუბარი, ეს არ გახლავთ ჩარჩო, არ გახლავთ შეთანხმება და არ გახლავთ არანაირი დოკუმენტი. ამ კუთხით ეს გახლავთ კომპილაცია იმ საკითხების, რომელსაც ჩვენი ოპონენტები აყენებდნენ. ამ საკითხებიდან რიგ საკითხებზე უკვე მიდის და მაგალითად საარჩევნო რეფორმაზე მიდის უკვე მუშაობა და გადის ბოლოში არის საკითხები, რომლებზეც ჩვენი მხრიდან რა თქმა უნდა საუბარი არ არის. რიგარეში არჩევნები განიხილება იმ შემთხვევაში, თუ კი აღმოჩნდება, რომ არჩევნებზე მოხდა ისეთი ხარვეზი, რომელმაც მინიმუმ 1%-იანი ოპერატესობა მისცა ქართულ ოცნებას. სხვა მხრივ, ყველაფერი არის ჰაერზე საუბარი, სხვა მხრივ ყველაფერი არის აკვიატება და ჭორაობა. ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით შეთანხმებას გამორიცხავს ქართული ოცნების გენერალური მდივანი კახაკალაძე. დიალოგის დაწყებას მიესალმება და იმედოვნებს, რომ ქართული პოლიტიკა განვითარდება და პარტიები მოლაპარაკებებს პარტნიორების ჩართულობის გარეშე შეძლებენ. მე ყოველთვის ვამბობდი და ეხაც გავიმეორებ, რომ დიალოგს არ აქვს ალტერნატივა არც ახლა, არც მომავალში. მისასალმებელია, მნიშვნელოვანია კომპრომისები. ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებზე საუბარი არ ყოფილა. გუშინ იყო ზოგადად საუბარი იმაზე, რომ აუცილებელია დიალოგის დაწყება და ყველა დაეთანხმა ამას და ჩვენც მივესალმებით, რა თქმა უნდა. უბრალოდ კარგი იქნებოდა ეს, რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორების ჩართულობის გარეშე რომ შეგვეძლოს. ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენს პარტნიორებს, ჩვენს მეგობრებს მადლობა უნდა გადაუხადოთ ამ ყველაფრისთვის, მაგრამ გონია, რომ ჩვენ ისე უნდა განვავითაროთ ქართული პოლიტიკა, რომ პოლიტიკურ პარტიებს ჩვენი მეგობრების ჩართულობის გარეშე შეეძლოთ სალაპარაკო მაგიდაზე დაჯდომა და გადაწყვეტილებების მიღება. ქართული ოცნების წევრები ოპოზიციის დღევანდელ პროტესტსაც გამოეხმაურნენ და პოლიტიკური პარტიები გუშინდელი შეთანხმების დარღვევაში დაადანაშაულეს. მართულ გუნდში აცხადებენ, რომ ევროსაბჭოს პრეზიდენტის მოწოდებების მიუხედავად ოპოზიცია პარლამენტის შენობის პიკეტირებას და დესტრუქციას განაგრძობს, რაც დიალოგის პროცესს არ წაადგება. გუშინ მთელი დღის განმავლობაში ყველა მხარეს შარლ მიშელი არწმუნებდა, რომ უნდა გადასულიყო მოლაპარაკებები კონსტრუქციულ ფორმატში და დღეს ჩვენ ამის საპასუხოდ და ამის საპირისპიროდ ვნახეთ მათი უკიდურესად დესტრუქციული მოქმედება. ანუ პირობის დარღვევის პირველი პრეცედენტი უკვე ვნახეთ დღევანდელი პიკეტირების მცდელობის სახით. ეს არ არის სწორის აქციელი, ეს მოლაპარაკების პოზიტიურ შედეგთან ვერ მიგვიყვანს, ეს ნიშნავს უპასუხისმგებლობას ერთი მხრიდან. რა თქმა უნდა, მოლაპარაკებისთვის არ არის სწორი და აზიანებს და ხელს უშლის. ერთი მხრივ საუბრობდა მოლაპარაკებაზე და იმაზე, რომ ვისაუბროთ, და მეორე მხრივ აი ასეთ პიკეტირებას მიმართავდა. ეს ხო ცუდი ფაქტია, როგორც ასეთი, და ეს ხელს არ უწყობს დიალოგს. თუ დიალოგზე ვსაუბრობთ, მაშინ პატივი ვცეთ ყველამ ერთმანეთს, მოუსმინოთ, დავწყდეთ და ვისაუბროთ. ამას, რა თქმა უნდა, დიალოგის პროცესზე საერთოდ არაფერი კავშირი არ აქვს, რასაც დღეს ვაკვირდებით. კიდევ ერთხელ გუშინ ერთი მხრივ თითქოს კონსტრუქციულად წარმოაჩენდნენ ჩვენი ოპონენტები თავს, მაგრამ დღეს ვხედავთ, რომ კლავ დაკავებული არიან დესტრუქციით. ხანგრძლივი დაპირისპირების შემდეგ ქართულ ოცნებასა და ოპოზიციას შორის შეხვედრა გუშინ ევროსაბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელის ინიციატივით გაიმართა. ორბელიანების სასახლეში მიმდინარე 2 საათიან შეხვედრაზე მხარეები მოლაპარაკებების დროს განსახილველ საკითხებზე შეთანხმდნენ. მათ შორის არის პოტენციური ვადამდელი არჩევნების დანიშნვის და პოლიტპატიმრების გათავისუფლების საკითხი. რა გაგრძელება მოხდება შარლ მიშელის
ქვეყნის მედიაციით დაწყებულ პროცესს უცნობია. ევროსაბჭოს პრეზიდენტმა ხელისუფლებას და ოპოზიციას პოლიტიკური კრიზისის გადასაჭრელად ორკვირიანი ვადა მისცა. 16 მარტს ბრუსელში საქართველოსთან ასოცირების საბჭოს ხდომა გაიმართება, სადაც მოლაპარაკებების პროგრესს ეცემ შეხედულებენ.